მინდა გაგაცნოთ წიგნი, ახლა შეგიძლია მოეშვე, მოდუნდე და დაისვენო. წიგნი ძალიან ლამაზი და შთამბეჭდავი ილუსტრაციებით არის გაფორმებული და წიგნის ავტორის, ნეიროფსიქოლოგის ნინო მარგველაშვილის მიზანი იყო დახმარებოდა ბავშვებს დატვირთული დღის რეჟიმიდან ძილის რეჟიმზე მშვიდად და უშფოთველად გადასვლაში. წიგნი ბავშვებს ამოგზაურებს ცხოველების ძილისპირულ სამყაროში და მინდა აუცილებლად აღვნიშნო, რომ ერთ-ერთი მთავარი ღირებულება ამ წიგნის არის ის, რომ პატარებს აჩვევს საკუთარი სხეულის და სამყაროს სიკეთეებისადმი მადლიერებით განწყობას, შემჩნევას ამ სიკეთეების, რაც მათ უსაფრთხოების განცდას აძლევს. ეს კი არის ჯანსაღი ძილის საწინდარი. ჩვენ ვართ გამომცემლობა ლიბრუმი და ჩვენი მიზანია გამოვცეთ ისეთი საბავშვო წიგნები, რომლებიც იქნება ერთის მხრივ სასიამოვნო და სახალისო წასაკითხი ბავშვებისთვის, მეორე მხრივ კი დაეხმარება მათ ფსიქიკური კეთილდღეობისთვის აუცილებელი უნარების გამომუშავებაში. გვაქვს 4 საბავშვო წიგნი სკოლამდელი ასაკის ბავშვებისთვის. ესენია ანანო სერიის წიგნები, რომლებიც პატარებს ეხმარება ქცევისა და ემოციის კონტროლში. ნინო მარგველაშვილის ახლა შეგიძლია მოეშვა, მოდუნდე და დაისვენო და მზიკო დალაქიშვილის დედიკო და მამიკო სამსახურში მიდიან. ჩვენი წიგნები იქმნება ფსიქოლოგების და ნეიროფსიქოლოგების მიერ, რომლებიც ცდილობენ ყველა მათგანში ჩადონ ისეთი გზავნილები, რომლებიც იქნება გამოსადეგი მშობლების, მასწავლებლების და ბავშვებისთვის და ამავდროულად დაეფუძნება სამეცნიერო ცოდნას.